შვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, დედანო და მამანო და განსაკუთრებული მშვიდობა და წყალობა ღვთისა თქვენ დედაო ემა, ჩვენი უსაყვარლესი მამა გაბრიელის დაბრძანდებით. ვიმყოფებით ჩემო საყვარელო ტელემაყურებლებო, ჩვენი უდიდესი წმინდანის და არა მარტო ჩვენი, მთელი მსოფლიოს თვალმარგალიტის, ღირსი მამის გაბრიელ აღმსარებელის და სალოსის ეზოში, სადაც მან მრავალი წლის წინ საკუთარი ხელებით ააგო ეს ბრწყინვალე ეკლესია, 5 ოთახისგან შემდგარი ტაძარი, სამჯერ დაუნგრიეს კომუნისტებმა, სამჯერვე თავიდანვე ააგო. ისეთი საოცარი განცდა გეუფლებათ ამ ეზოში, რომ ამის სიტყვით გადმოცემა ძალიან ძნელია. აქ მოღვაწეობდა ჩვენი უსაყვარლესი მამა გაბრიელი იმ დროს, როდესაც ქართველების უდიდეს ნაწილს აღარც ღმერთის წამდა, აღარც ხატი რო იტყვიან, ეკლესიებით სარიელი იყო. მამა გაბრიელმა თავისი დიდი მოღვაწეობით შეძლო ის, რაც ვერ შეძლო მანამდე ვერც ერთმა მე მგონი წმინდანმა, რადგან ყველაზე უმძიმე ჟამს მოუწია ცხოვრება ამ ქვეყანაზე და ჩვენმა უწმიდესმა კიდევაც ბრძანა ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ საქართველოსიო ძალიან ბევრი წმინდანები იყვნენ, მაგრამ მათ შორისაც კი ყველაზე გამორჩეული იყო ღირსი მამა გაბრიელიო. ეს საოცარი სიტყვებია. თქვენ ამას იხილავთ ჩემს მომავალ ფილმში, რომელსაც ვაკეთებ მამა გაბრიელის შესახებ. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რომლის სათაურია გაბრიელ ბერის დრო და სწორედ ამ კერძოდ ამ კონკრეტული გადაცემის ქვესათაური გახლავთ თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, რომელიც მომდინარეობს მამა გაბრიელის შესახებ გამოცემული წიგნის სათაურიდან, რომელიც წიგნის დასაწყისით ჩვენ წინა გადაცემაში წავიკითხეთ, შევჩერდით და შეკბირდით, რომ დღეს გავაგრძელებდით მას. მაგრამ სანამ ამ წიგნის კითხვას გავაგრძელებდეთ, უნდა გადმოგცეთ მამა გაბრიელის დის, ჩვენი საყვარელი ქალბატონი ემას სიტყვები. მე როდესაც გუშინ აქ მოვედი, საღამო ხანი იყო და ავიღე უფლება მისგან დღეს გადაღება ჩაგვეტარებინა, ძალიან დიდი წუხილი, ძალიან დიდი გულის ტკივილი და ძალიან დიდი, რა ვთქვა მეტი ქართული სიტყვა მომეხმარეთ, აი გაბრაზებულიც კი იყო ქალბატონი ემა და რატომ? თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, მამა გაბრიელს სანამ წმინდანად შერაცხავდნენ, თუ როგორ ედემში და წალკოტში ცხოვრობდა ხალხი, როცა მასთან მიდიოდა, აი იმ სასაფლაოზე, იმ საფლავსთან, სადაც არაფერი არ იყო აკრძალული, არამედ ყველაფერი დაშვებული იყო, სადაც ადამიანი დაიჩოქებდა, საფლავს იანბორებოდა, თავის ჩვილ ბავშვს ზედ დააწმენდა, მადლიან ხელებს ზედ დაადებდა ამ საფლავზე, მიწას იანბორებოდა, იქიდან ზედს იცხებდა, წამოვიდოდა მადლით ავსებული, განკურნებული სული და ხორცი. მართალია, ჩვენი დიდებული წმინდანის მამა გაბრიელის წმინდანად შერაცხვის შემდგომ მოხდა მისი კიდევ მეტი ამაღლება ქართველი ერისგან, მისივე წინასწარმეტყველებით. ნახევარი საქართველო აქ მოვაო, მართლაც ნახევარი საქართველო მივიდა დღე და ღამ თვეების განმავლობაში, ქარში და წვიმაში მიედინებოდა ხალხი სამების საკათედრო ტაძრისკენ, რათა დიდი პატივი მიეგო და სიყვარული მამა გაბრიელისთვის, მაგრამ დღეს ეს საფლავი თითქოს დავიწყებულივით არის. იქ ადამიანი ვერც მივა გაბედულად, ვეღარ ზედს იცხებს და დედა ემამ გაიხსენა, ასევე მალხაზ ჯინორიამაც, ავტორმა ამ წიგნის, რასაც ჩვენ გიკითხავთ, რომ მამა გაბრიელმა ჯერ კიდევ სიცოცხლეში თქვაო, რომ აი იქ დამასაფლავეთო და ხელი გაიშვირა სამთავროს მონასტერში, კედლისკენ, კუთხეში, სადაც საფლავი იყო შემდგომ და იმ ადგილას მაშინ ნაგავი ეყარა. და იმ ნაგვისკენ გაიშვირა ხელი და იქ დამასაფლავეთო. ანუ აი ამითაც კი დაიმდაბლა თავისი თავი ამხელა დიდმა ბუმბერაზმა მამამ ნაგვის ადგილას დამასაფლავეთო. გესმით? და რა მოხდა ახლა? დღეს უკვე მამა გაბრიელი ტაძარში ბრძანდება. მრავალი წმინდანისთვის ეს დიდი პატივია ბრძანდებოდეს მისი უხრწნელი სხეული თუ ძვლები თუნდაც, როგორც წმინდა გიორგის ძვლები და წმინდა ნიკოლოზის ძვლები დავანებული არიან ტაძრებში. ეს დიდი პატივია, მაგრამ დედა ემა ამბობს, რომ მოდით ამ დიდი წმინდანის ანდერს, რომ იყოს მისი სხეული იქ, სადაც ითხოვა დასაფლავება, აი ამას ნუ დავივიწყებთო და ნუ გავუცუდებთო მასო,
აი ამ სურვილსო და მართლაც ქართველ ერს ახსოვს კარგად ის დიდი წყალობა, რასაც მისი საფლავიდან იღებდა და მე იმედი მაქვს ჩვენი უწმიდესობა, ჩვენი საპატრიარქო მიიღებს ყურად ამ დიდ სურვილს და რასაკვირველია კიდევაც ფიქრობდნენ ალბათ ამის შესახებ, ეს დროის ამბავია, რომ იმ ადგილას, სადაც მამა გაბრიელი საფლავი იყო, აშენდეს პატარა ეკლესია თუნდაც, როგორცაც უფალი ინებებს და როგორცაც თქვენ გაიმეტებთ და იქ გადაბრძანდეს ისევ მისი მადლმოსილი სხეული და მისი მხურვალე გული, რომელიც უხრწნელად იქნა მოპოვებული. რადგან ამ გულშიდო იმაზე დიდი სიყვარული, რომელიც ბევრ წმინდანსაც კი არ ღირსებია უფლისა. რადგან ამ გულმა იტვირთა მთელი საქართველო, ნახევარი რუსეთი, როგორც თვითონ თქვა, ანუ მილიონები და მილიარდებზეა ლაპარაკი, რადგან წმინდანი როცა ვინმეზე ლოცულობს და ტვირთულობს, ეს არის არა მარტო იმ საუკუნის და იმ ცოცხალთა შესახებ ნათქვამი, ეს ეხება გარდაცვალებულ ადამიანებსაც იმ ერიდან. ანუ მილიონები და რა ვიცი მილიარდამდე არის შეიძლება რუსეთის ნახევრის და საქართველოს წინაპრებზე და მათზე ლოცვა. და კიდევ მომავალში რომ გაიზრდებიან ჩვენი ბავშვები და იმაცეც რომ წინდა წინ უფალი ისმენ და ლოცვას მამა გაბრიელისას დარწმუნებული ვარ და ეხლაც ისმენს მით უფრო ზეციდან. და კიდევ მთავარი რამი და გითხრათ. მამა გაბრიელმა თქვა, ვისაც ჩემი აგებული ეკლესია არ უნახავს, ის მე ვერ გამიგებსო. და მართლაც, ეხლა ჩვენი გადამღები ჯგუფი ღვთის წყალობით, დედაემას ნება დართვით, შევა აი ამ დიდებულ ტაძარში, ხუთოთახიან ეკლესიაში, სადაც ღვთის მადლი საოცრადაა განფენილი ყოველ იმ ხატში და ყოველ იმ სიწმინდეში, რაც თავისი წმინდა ხელებით მამა გაბრიელმა თუ ნაგვიდან მოიტანა და გაწმინდა და მოჭედა და გაალამაზა და გააბედნიერა ეს გადაყრილი ხატები. თუ შეიძინა ორი დიდი გრუზავიკიო სატვირთო მანქანა საპატრიარქოსაც აჩუქა თურმე ესეთი მოძიებული ხატები და აქ კიდე ხუთ ოთახში და ჭერამდე არა მთლიანად 1 სანტიმეტრი ადგილი არ არის და 1 მილიმეტრი სადაც არ იყოს ხატი და რაიმე სიწმინდე და იქიდან გავაგრძელებთ თხრობას ჩვენი უსაყვარლესი ღირსი მამა გაბრიელის ცხოვრების შესახებ მე გთხოვთ პატიებას თუ რამე ისე მადლიანად ისე კარგად ვერ გადმოვცე მაგრამ რაც გული და სული გამაჩნია შევეცდები იმ სიყვარულით გადმოვცე ჩვენი უდიდესი მამის ცხოვრება. ილოცეთ ჩვენთვის ღმერთმა ინებოს რომ ამ წიგნის კითხვით საქართველო გამოფხიზლებული იყოს და საერთოდ ვინც კი მოისმენს ამ გადაცემებს მათი გული ავსებული იყოს უფლისა და ჩვენი მამა გაბრიელის სიყვარულით და ყველას მონდომებოდეს მამა გაბრიელის ამ წიგნის და სხვა კარგი წიგნების წაკითხვა და ღმერთთან მიახლება. გაიხარეთ ჩემო კეთილებო. დიდი მადლობა დედაემა. თუ რამე ისე ვერ გამოთქვით, თქვენ რო კიდე გინდოდათ, თუ უფალი ინებებს და თქვენ დაგვთანხმდებით, თქვენგანაც ავიღებთ ინტერვიუს 1-2 სიტყვით რომ რაიმე თქვათ. მადლობთ ჩემო საყვარელო ტელემაყურებლებო, გელოდებით მამა გაბრიელის ეკლესიაში. მამის დანგრეული შვილმა უნდა აშენოსო. თავდაპირველად 12 გუმბათიანი ეკლესიის შენება დაიწყო. მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაუნგრიეს, სამჯერ აღმართა და სამჯერვე დაუნგრიეს. აშენებული ეკლესია. ვასიკო არაფერს ეპოვებოდა და საბოლოოდ ააგო კიდეც საოცარი ეკლესია. ასე მითხრა, ვისაც ჩემი სახლი არ უნახავს, ის მე ვერ გამიგებსო. მისი ამბობიდან. ერთ დღეს ეკლესიის შენების დროს სადილობდი
პური არ მქონდა, ის იყო ლოცვა ვთქვი და წვნიანი უპურად უნდა მეჭამა. რომ კარი გაიღო და ერთი მორწმუნე ქალი შემოვიდა. სუფრას გადახედა და მითხრა, სახლში ვიყავი, გულმა მითხრა, ადექი, აიღე პური და გოდერძისთან წადიო. მეც ავდექი, თევზი ვიყიდე, კარტოფილი მოვხარშე, პური წამოვიღე და აი რა კარგ დროს მოგისწარიო. დედა ხშირად საყვედურობდა, შვილო, შენთვის 20 კაპიკი გენანება მაწონი რომ მიყიდო და ამ ეკლესიას სულ რომ გინგრევენ ზედ გადაჰყევიო. ერთხელ როცა ეკლესიის კედლები ხელახლა ჰქონდა აშენებული, სიონის ძველი მრევლიდან სტუმარი რომანოს მესხიშვილი ეწვია. საქმეს რომ არ მოცდენოდა სტუმარს თხოვა. აი ფული შენთვისაც და ჩემთვისაც. მაწონი იყიდე, აჰა გასაღები, კარი გარედან დაკეტე. ხოლო დაბრუნებისას ჩემ გარეში არ გაახო. სტუმარმა გარეთ გასვლისთანავე იყიდა მაწონი და იმით გახარებულმა რომ ასე სწრაფად შეუსრულა ვასიკოს თხოვნა, არც დაუკაკუნებია, ისე შევიდა ეკლესიაში. გაოცებული შედგა. ვასიკო ხარაჩოზე ასულიყო, ხოლო სილითა და კირით სავსე კასრები თავისით მოძრაობდნენ. ვასიკო მოსაყვედურა და მკაცრად გააფრთხილა. არავისთვის ეთქვა, რაც აქ იხილა. მოგვიანებით, როცა იგი სამთავროს კელიაში ესტუმრა მამა გაბრიელს, ეს ამბავი გაიხსენეს. მამა გაბრიელმა მაშინ გაუმხილა. დამხმარე რომ არავინ მყავდა, უფალმა თავად მოიღო მოწყალება და ვედროები თავისით მოძრაობდნენ. მე არაფერ შუაში ვარო. მრავალი სასწაული ვხილავთ უფლის სახლის შენებისას ადამიანებს, მრავალჯერ განცვიფრებულან შეუცნობელისა და იმ ძალისაგან ჭაბუკი ვასიკოს ირგვლივ რომ ხდებოდა. საბჭოთა ხელისუფლების მესვეურნი ძალღონეს არ იშურებდნენ, რომ ვასიკოსთვის ეკლესიის მშენებლობაში როგორმე ხელი შეეშალათ. მისი ოჯახის წევრებს ხან მილიცია, ხან პარტიული ჩინოვნიკები აშინებდნენ. ვასიკოს კი უბრძანებდნენ, რომ თავისივე ხელით დაენგრია ეკლესია, ის კი მშვიდად პასუხობდა, რომ ჩამომახრჩოთ, ხელს არ ვახლებ, რა დაგიშავეთ სიკეთისა და სიყვარულის მეტი, ჩემ წინ ქრისტე დგას და რა იცით მე ვინ ვარ, განაგული არ მტკივა რომ ვერ გამიგეთ. ერთ დღეს თავად რაიკომის მდივანი ქალი მივიდა მათთან ოჯახში. ვასიკო იმ დროს შინარ იყო. ქალმა დედა და დები იოლად დააშინა და დაემუქრა. ხვალ მოვალ და ყველაფერს მე თვითონ დავანგრევ. შემდეგ ეკლესიის სახურავზე წავიდა და რამდენიმე შიფერი თავისი ხელით ააძრო. შეშფოთებულმა ოჯახის წევრებმა ეს ამბავი ვასიკოს სახლში მოსვლისთანავე უამბეს. მან კი ისინი დაამშვიდა. მე სახლში ვიქნები. მოვიდეს ვისაც უნდა და დანგრევა სადოს. მეორე დილით რაიკომის მდივანი კვლავ მოვიდა. იგი შიშით მიუახლოვდა ვასიკოს და უთხრა, აი აიღეთ ფული და თუ შეიძლება ჩემ სახელზეც დაანთეთ ერთი სანთელი. ხოლო სახურავი რომ გაგიფუჭეთ, ხვალვე თითო შიფერს 3 კაპიკად მოგართმევთო. ვასიკომ ქალი უარით გაისტუმრა. თავი დამანებეთ, თქვენი მოტანილი არაფერი მინდაო. მილიციიდან იმავე განზრახვით მოსულნით შემდეგ ბოდიშს უხდიდნენ და შეშინებული უკან ბრუნდებოდნენ. არავის შეეძლო ვასიკოსთვის ხელი შეეშალა ეკლესიის შენებაში. ამას იგი უფლის ნებითა და მადლით აკეთებდა. მან საკუთარი ხელით მოაპირკეთა და მორთო ეკლესია, მუდმივად ეძებდა და აგროვებდა გადაყრილ უპატიოდ მიგდებულ ხატებს. დიდი სასუებით შეაკეთებდა მათ და საკუთარი ხელით შეკრულ ჩარჩოებში სვამდა. უსახსრობის მიუხედავად მაცხოვრის დიდი ხატი დააწერინა და თავის ეკლესიაში დააბრძანა.
ვასიკო სდა იგონებს. როცა ცისფერ პერანგში შემოსილი მაცხოვრის ხატი შემოაბრძანეს, საოცარი სურნელება დადგა ეკლესიაშიო. მნახველის თვალწინ ხისა და ალიზისაგან ნაგები 4 გუმბათიანი ეკლესია წარდგება. მისი კედლები გარედანაც უამრავი ჯვრით, ხატებითა და წარწერითაა შემკული. ეს ეკლესია 5 მცირე ოთახისაგან შედგება და სულ ხატებითაა დამშვენებული. შესვლისთანავე ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი იტაცებს ყურადღებას. საქართველოს ეკლესიის არქივში დაცულია მრავალი დოკუმენტი, განცხადება, მიმოწერა, რომელიც მოვიძიე და გადავუღე სურათები. სადაც თვალნათლივ არის ასახული მამა გაბრიელის ბიოგრაფიის დაფარული და უცნობი მომენტები. პიროვნული თვისებები, დამოკიდებულება თავისი საქმიანობის, მოღვაწეობისა და ცხოვრების წესისადმი. სულიერი ხელდასხმის გზა. მხოლოდ ერთადერთი მიზნისკენ მიმართულმა ვასიკომ გაბრიელ ეპისკოპოსს თხოვნით მიმართა, რათა ნება დაერთო უფლის ტაძარში ემსახურა. მის ყოვლად უსამღვდელოებას ქუთათელ გაენათელ ეპისკოპოს გაბრიელს მოქალაქე გოდერძი ურგებაძის თხოვნა. გთხოვთ მიმიღოთ თქვენ საკათედრო ტაძარში მსახურად, რადგან სიყრმიდანვე ჩემს მიზანს ეს შეადგენს. 1954 წელი. 1955 წლის იანვრის პირველი დღე დაინიშნოს ტრაპეზის მომვლელად დღის მეთვალყურედ გაბრიელი. მამა გაბრიელის საეკლესიო ცხოვრება მოწამეთას მონასტერში დაიწყო, ეგრეთ წოდებულ ტექნიკურ მუშაკად. მცირე ხანს აქ იღვაწა გაბრიელ ეპისკოპოსის მორჩილებაში. შემდეგ კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკ მეორის ნებართვით იქვე ეკურთხა დიაკონად. უმდაბლესი თხოვნა მის ყოვლად უსამღვდელოსობას ქუთათელ გაენათელ ეპისკოპოს გაბრიელს იპოდიაკონ გოდერძი ვასილიძე ურგებაძისაგან. სიყრმიდანვე მტკიცედ მაქვს შთანერგული, მე ვიყო მსახური ჩვენი წმინდა დედა ეკლესიისა. ამიტომ უმდაბლესად გთხოვთ, ინებოთ ჩემი უღირსების ხელდასხმა თქვენი საკათედრო ტაძრის დიაკონის შტატგარეში ადგილზე, ცელიბატის სახელზე, რადგან გახლავართ მეორე კატეგორიის ინვალიდი. ამასთანავე მოგახსენებთ, რომ მისი უწმინდესობის მეთვალყურეობის ქვეშ 2 წელი მსახურობდი სიონის საკათედრო ტაძარში, წმინდა ტრაპეზის მომვლელად და ტაძრის მეთვალყურედ და ვეხმარებოდი წირვა ლოცვაში. იპოდიაკონი გაბრიელ ურგებაძე. ჩვენება დიაკონად კურთხევისა. შობიდან ვარ 25 წლისა. მისწავლია თბილისის 24 ვაჟთა სკოლაში და სამღვთო წერილი სიონის საკათედრო ტაძარში. არა ვარ შეუღლებული არც ერთჯერ. აღსარებით მართლმადიდებელი ვარ და მწვალებლებთან არა მაქვს სარწმუნოებრივი დამოკიდებულება. რომელიმე მძიმე დანაშაულისათვის საპყრობილეში არ ამჯდარ ვარ და საზოგადოდ სასულიერო ხარისხის შესვლის დამაბრკოლებელი არა მაქვს რა. დიაკონად კურთხევას ვეძიებ სადიდებლად ღვთისა და ცხოვნებისათვის სულისა, გულწრფელი განზრახვით, რომ ვემსახურო წმიდასა ეკლესიასა, როგორც ბრძანებენ საეკლესიო კანონები და წმიდა მამანი. ამისთვის ვალდებული ვარ. ყოველივე ღვთისმსახურება და ლოცვა აღმასრულო ეკლესიის ტიპიკონისამებრ კრძალულებით, ხოლო კვირაობით და უქმე დღეებში თვინიერ პატივსადებ მიზეზებისა არ მოვაცდინო წირვა ლოცვა, საღმრთო წირვა შევასრულო მომზადებულმა. განვამტკიცო მრევლი ჩემი მართლმადიდებელ სარწმუნოებაზე და კეთილმსახურებათა და ყოვლის ღონისძიებით
ხელი შევუწყო მათ შვილთა სარწმუნოებისა და კეთილმსახურებისა შესწავლაში, საღმრთო ჟულის სწავლების და მღვდლური ხელმძღვანელობით. ცხოვრება ჩემი წარმართო როგორც შეფერის ტრაპეზ მსახურს და არ მივცე მრევლს ჩემი ყოფაქცევით მიზეზი დაბრკოლებისა. აგრეთვე ვიზრუნო ჩემ დარწმუნებულის კრებულისა ქვრივთა და ობოლთათვის საკურთხეველში და ტაძარში დავიჭირო თავის შესაფერისად ადგილი სიწმინდისა და სხვებსაც შთავაგონო სიწმინდის პატივისცემა. მსახურება განვლო პატიოსნად ღირსად ჩემის მაღალწოდებისა არ დავამცირო იგი და უღირსი ყოფაქცევით არ დავაბრკოლო მორწმუნენი. ქართულ ეკლესიაში დღესაც წესად დევს საერო ცხოვრებიდან გამსვლელნი თავად ადგენენ წერილობით აქტს, რაც ღვთისა და ეკლესიის წინაშე შემდგომი მოღვაწეობის შესახებ თავდადების აღთქმად და სამოქმედო წესის გამსაზღვრელად მოიაზრება. ასეთ აქტს ფიცის ფურცელს უწოდებენ. ეკლესიის არქივში გაბრიელ ბერის მიერ დადებული, მისი ხელით შესრულებული აღთქმაც ინახება. ფიცის ფურცელი. ეს კი პატივცემულო ტელემაყურებლებო თქვენ თვითონ უნდა წაიკითხოთ. როდესაც შეიძებთ ამ წიგნს. ფიცის ფურცელი. (1955) წლის 23 თებერვალს, როდესაც საბჭოთა სახელმწიფო ბოლშევიკური არმიის შექმნას დღესასწაულობდა, ქუთაისის წმინდა პეტრე-პავლეს სახელობის საკათედრო ტაძარში ახალგაზრდა ვასიკო იესო ქრისტეს წინამბრძოლთა რიგებში ჩადგა. მისი სქემაში შემოსველნი და ბერად აღმკვეცნი კი ქართული ეკლესიის ორი უდიდესი წმინდათა წმინდა საყდრის, სვეტი ცხოველისა და გელათის მესვეურდი გახლდნენ. მათივე ხელით გაიცა ცნობა გოდერძი ურგებაძის მონაზვნობის შესახებ. მამა გაბრიელი მცირე ხანს ამავე ეკლესიაში მოღვაწეობდა და აქვე შეიერთა მცირე მრევლი. ღვთისწყალობით სადაც არ უნდა ყოფილიყო, მამა გაბრიელს საოცრად მადლიანი წირვა და ტკბილი ენა ჰქონდა. მრევლიც ყავდა, მაგრამ როგორც ბერსა და მოღვაწეს, უამრავი განსაცდელი დაატყდა თავს. ახლობელთა და ნათესავ მეგობართა ხელით ცდილობდნენ დაეთრგუნათ მასში ღვთაებრივი ძალა და მოეშორებინათ ბუნებრივი საუფლო წიაღისათვის. ოჯახის წევრებსაც კი ჩააგონეს, რომ უმჯობესი იქნებოდა მღვდელმონაზონ გაბრიელს ცოლი მოეყვანა. ისინიც წინააღმდეგობას უწევდნენ მისი ცხოვრების წესს. ერთხელ სახლში მოუყვანეს ძალიან ლამაზი, როგორც თავად იგონებდა, ღიმილით გრძელ დალალებიანი ახალგაზრდა ქალი საპატარძლოდ. კაცი ვიყავდა, შევწუხდიო, იტყოდა ხოლმე ბერი. იგი იძულებული გახდა სახლიდან მალულად წასულიყო, კამოს ქუჩაზე მდებარე ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მივიდა და დირექტორს სთხოვა შველა და თავშესაფარი. მან ძალზე გაიკვირვა, აქ ხალხი ძალით მოყავთ, შეკი მეხვეწები შემომიშვიო და ცოტა ხნით შეიფარა. ოჯახის წევრებმა მაინც იპოვეს, მაგრამ ვერ გატეხეს მისი რწმენა და ბოლოს თავი დაანებეს. როგორც გინდა, ისე იცხოვრეო. დები იგონებენ, რომ გაბრიელ ბერს არასდროს უცხოვრია ჩვეულებრივი ადამიანის მიწიერი ცხოვრებით. ამიტომაც მისი მოქმედება ხშირად გაუგებარი რჩებოდა მათთვის. მამა გაბრიელი, როგორც ხშირად თავად აღნიშნავდა, თამდაბლობით იყო ერთი მართლმორწმუნე ადამიანი, რომელსაც ხან სიონში, ხანაც თავისი ხელით აშენებული ეკლესიის სენაკში უხდებოდა საკუთარ ვნებებთან და მძიმე განსაცდელებთან ბრძოლა. მამა გაბრიელის ნათქვამიდან, როდესაც ვნებები მებრძოდნენ, ხელის ზურგს
სანთლის ალზე ვიწვავდი. შემდეგ ვიხვევდი, რომ არავის დაენახა. ისეც ყოფილა, ჭრილობაზე მატლი დამხვევია. ხოლო როდესაც უღირსობის გამო თავს იტანჯავ, სხეულს იზიანებ, ეს უკვე ცოდვაა. ღმერთი არ გსჯის, შენ რას სჯი თავს? ამგვარი თვითგვემითა და გამუდმებული ლოცვა გალობით ებრძოდა გაბრიელ ბერი ბოროტს და თავისუფლდებოდა ადამიანური ტვირთისაგან. იგი სათავეშივე კლავდა იმ ჩვევებსა და სურვილებს, რაც აგრერიგად მიღებული და დაფასებულია საზოგადოებაში ადამიანთა კეთილდღეობის სახელით, მაგრამ უამრავი ბოროტებისა და უზნეო ქმედებათა მშობელი და სათავეა. გაბრიელ ბერი ყოველ ჟამს გადიოდა იმ სულიერი ზიაღსვლის საფეხურებს, რომლითაც ყოველი ადამიანი კაცთა მოდგმიდან ქრისტეს სამსახურში იმკვიდრებს ადგილს. იგი მრავალი კეთილმორწმუნე ადამიანის მოძღვარი იყო და სასულიერო პირთა იმდროინდელი სიმწირის პირობებში ხშირად დაჰყავდათ პანაშვიდის გადასახდელად, მოსანათლად და სახლის საკურთხებლად. თავისუფალ დროს კი, როგორც თვითონ მეუბნებოდა, ან ქალაქის სანაგვეზე დავდიოდი და გადაყრის საეკლესიო ნივთებსა და ხატებს დავეძებდი, ან დანგრეული ეკლესიებიდან გამომქონდა ნაგავი, ვასუფთავებდი, ვალაგებდი და როგორც შემეძლო ვაწესრიგებდი. ზოგჯერ თვითონ ხატები დამიძახებდნენ. აქა ვარ გაბრიელ, აქაო, მათმა მადლმა შემინახა დღემდე. გაბრიელ ბერი ყველა წმინდანის ხსენების დღეს მათი სახელობის ეკლესიაში მიდიოდა წირვაზე და მოსალოცად. გარდაცვალების დღეს კი, თუ ეს შესაძლებელი იყო, ამ წმინდანის საფლავთან ათევდა ღამეს. ერთ დღესაც ასე წასულა ღამისთევით მეტეხის ეკლესიაში წმინდა შუშანიკის საფლავზე. ბინდდებოდა. მილიციელს დამუნახავს შავებით მოსილი ჩანთიანი მგზავრი და ეჭვია უღია. გაბრიელ ბერის ნაამბობიდან. მეტეხის ეკლესიას გარშემო ვუვლიდით. მე და მილიციელი. ფიქრობდი, სადაცაა დამიჭერს და როგორ მოვიქცე მეთქი. რამდენიმე წამით შევჩერდი და წმინდა შუშანიკს შველავთხოვე. უცებ ეკლესიის კარი გაიღო და შიგ შევედი. კარი მაშინვე დაიხურა. შიგ ელგუჯა ამაშუკელის სახელოსნო ყოფილა. თვითონ ელგუჯაც გაოცდა, როცა მის წინ აღმოვჩნდი. ჩანთაში ცოტაოდენი სანოვაგე მქონდა, ერთმანეთი იმ საღამოს კარგად გავიცანით. დილით წმინდანის საფლავთან მივედი, მვილოცე და შინ დავბრუნდი. ასე შემეწია წმინდა შუშანიკი. ამ პერიოდში არ წყდებოდა სამღვდელოების დევნა შევიწროება, განსაკუთრებით კი მამა გაბრიელისა. მისი შეუპოვრობის და უდრეკი თვისებების გამო მას უამრავი დასმენის, ცილის წამების, შეურაცხყოფის გადატანა უხდებოდა. ერთხელ სიონში დაასმინეს კათალიკოსთან. გაბრიელს ქალები ყავს სენაკშიო. კათალიკოსი თავისი ფეხით მისულა იქ. ჩემი დედა და და რომ გავაცანი, კათალიკოს გაეღიმა და მითხრა, არა უშავს, ცილის წამება ჩვენი ხვედრიაო და წავიდა. იგონებდა მამა გაბრიელი. ბერი გაბრიელი არც ცდილობდა ფარისევლური, მოჩვენებითი სიწმიდით გამორჩეულიყო და ამაღლებულიყო გარშემომყოფთა თვალში. თავის უსაზღვრო რწმენასა და ღვთიურ მადლს უცნაური მოქმედებებით ფარავდა, მაგრამ მისი ბოლომდე დაფარვაც შეუძლებელი იყო.
კათალიკოს გაბრიელ ბერის სასულიერო იერარქიულ საფეხურებზე დაწინაურება სურდა. სამწუხაროდ იგი მალე გარდაიცვალა. კათალიკოსის გარდაცვალების შემდეგ რამდენიმე სასულიერო პირი მოწმობდა, რომ მის ბარათში მამა გაბრიელი იყო განსაკუთრებით მოხსენიებული. მაგრამ მავანთა ძალისხმევით ეს ბარათი მალე გაქრა, ხოლო მისი შინაარსი აღარავის ახსოვს. ხოლო მისი შინაარსი აღარავის ახსოვდა. სახელმწიფო მოხელეები ყოველნაირად ცდილობდნენ სახელი შეებრალათ გაბრიელ ბერისათვის. არანაირ ხრიქს არ ერიდებოდნენ, რომ იგი ეკლესიისაგან ჩამოეშორებინათ. ყველაზე დიდი არაღად ცილის წამებას იყენებდნენ და შედეგიანადაც მას უმძიმეს ცოდვაში დასდეს ბრალი ღვთის სახურებისვე პირით და შეეცადნენ ამით მოეცილებინათ თავიდან. იმდენად დიდი იყო ეს შეტევა, რომ მამა გაბრიელმა ვეღარაფერი გააწყო. შემდგომში ამას იგი დიდი გულის ტკივილით იხსენებდა. დავიბრალე შვილო. მაშინ ისეთი მდგომარეობა იყო, სხვანაირად ვერ მოვიქცეოდი. ამბობდა ხოლმე სიმწრის ცრებლებით. ძნელია უბრალო სიტყვებით აღწერო ღვთელმონაზონი გაბრიელის ცხოვრების გზა. მსგავსად ძველი აღთქმის მამამთავრებისა და წინასწარმეტყველებისა, იგი სიჩოიდგანვე, ანუ სიყრბიდგანვე მოწოდებული იყო საღმრთო საქმეების აკეთებლად. თუმცა მრავალი ეპიზოდი მისი ცხოვრებიდან საერო გონებისათვის მიუწვდომელი და შეუცნობელია. თავად გაბრიელ ბერი იმდენად მარტივად ესაუბრებოდა ადამიანებს, რომ მისი სიტყვები მათი სულის საცხოვრებელი ხდებოდა. თვით მამა გაბრიელის ცხოვრების გამომეძიებელთაც გონებაში მხოლოდ მათთვის საჭირო და აუცილებელი სწავლება აღებეჭდებოდათ ხოლმე. რის გამოც ეს ფაქტები მრავალი სახითაა დღეს აღწერილი თუ გამოქვეყნებული. კათალიკოსის გარდაცვალების შემდეგ მამა გაბრიელს მფარველი ხელი მოაკლდა. სახელმწიფოს გავლენამ ეკლესიაზე და ბოროტმა შურმა თავისი გააკეთა. როგორც თვითონ გვეუბნებოდა, უამრავი ცილისწამებითა და განსაცდელით შეწუხებული მამა გაბრიელი ბათუმში წავიდა და ზღვის ნაპირს მიადგა. წმინდა ნიკოლოზის ხატით ხელში ხალხის თვალს მოფარებული ღრმად შევიდა წყალში და ჩაიძირა. როცა მარტო ვიყავით, ასე მიამბო. ზღვაში შეჭრილი კბოდის მოაჯის მიყრდნობილი ვიყავი. ეკლესიისა და საკუთარ ბედიღბალზე ჩაფიქრებული, როცა უეცრად მოაჯირი გადავარდა, ღრმა წყალში აღმოჩნდი და პირდაპირ ფსკერისკენ დავეშვი. იქვე ახლოს რუსული სამხედრო ნაწილი იდგა. ნაწილის უფროსი ოფიცრის ძალისხმევით ამომიყვანეს ნაპირზე. როგორც კი ოფიცერმა თვალი მოკრა წმინდა ნიკოლოზის ხანს, გაფითრდა და შეძახა ამ სახის მოხუცმა მთხოვა გადამერჩინა კაცი, რომელიც ზღვაში იღრჩობოდა. გამომყვა და ადგილიც მაჩვენა, მაგრამ როგორც კი ამოიყვანეთ, გაუჩინარდა, ვეღარ დავინახე. მხოლოდ ახლა ვიცანი, სწორედ სასწაულმოქმედმა ნიკოლოზმა გადაგარჩინა. დედაჩემსაც აქვს სახში მისი ხატი. თვითონ დავინახე თუ როგორ გამოვედი სხეულიდან. მაღლიდან დავცქეროდი ნაპირზე გამოტანილ ხალხით გარშემოხვეულ საკუთარ სხეულს. კვლავ როგორ აღმოჩნდი სხეულში არ ვიცი, მაგრამ მაღალმა ღმერთმა დიდება მის სახელს გამომიყვანა მე ფართოდ, მიხსნეს მე რამე თუ მინება მე. დავითნი მე 17 თავი.
მილიციამ და სხვა სამართალდამცველმა ორგანოებმა თვითმკვლელობის მცდელობად შეაფასეს ეს მდგომარეობა. ბათუმის მაშინდელი მიტროპოლიტი ეფრემი დაიბარეს და ნიშნის მოგებით უთხრეს. შენი ბერი ზღვაში თავში ხრჩობდაო. მიტროპოლიტის მცდელობით შემდგომი ძიება თავიდან აიცილეს. თუმცა მამა გაბრიელს მიტროპოლიტი მაინც გახუმრებია. შეუხერო მტკვარი არ გეყოფოდა რომ ბათუმში არ ჩამოსულიყავიო? თანამდვილებით არავინ იცის რა სულიერ და ფიზიკურ მდგომარეობაში იმყოფებოდა ამ დროს გაბრიელ ბერი, რა იყო ეს სული დაცემა ნეტარი პელაგიასავით, რომ ათმაგი შემართებითა და სიმტკიცით შებრძოლებოდა შემდგომში ცოდვის ნებებს თუ შემთხვევა, რომელიც უფლის ნებით ბოლომდე დაფარული იქნება მოკვდავის თვალისთვის. არ გამომცადო მე, მოძღვრავს ზეციერი მამა და ადამიანებს სულის ცხონებას აღგვითქვამს. ვეღარ დაგცემთო ბოროტი ცოდვით, მაგრამ მსგავსად პავლე მოციქულისა ეშმაკისეული მანქანებისა და ცუნების მოსაგონებლად სულიერი იერუსალიმისაკენ სავალ გზაზე თითო ეკალი ყველას შეხვდება და გარდარეულებით ამით გამოცხადება თაითა, რაითა არ აღვიმაღლო მომეცამე საწერტელი ეკალი ხორცთა ანგელოზ სატან, რაითა დამქეჯნიდეს მე, რაითა არ აღვიმაღლო და ამისათვის სამგზის ვევედრე უფალსა, რაითა განმაშოროს ჩემგან და მრქვა. კმარს შენ და მადლი ჩემი, რამე თუ ძალი ჩემი უძლურებასა შინა სრული ქმნების. უმჯობესხა უკვე და უფრო ის ვიქადი უძლურებათა შინა ჩემთა, რათა დაიმკვიდროს ჩემთანა ძალმან ქრისტესმან. კორინთელთა მიმართ მე-12 ეპისტოლე. თავად გაბრიელ ბერი მარად ლოცვით იყო განსჭვალული. გამუდმებით ევედრებოდა ზეციერ მამას და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, მაგრამ მუდამ იმასაც ევედრებოდა უფალს, რომ განეძლიერებინა განსაცდელითა და ბრძოლით, რათა სრულყოფილიყო რწმენაში. მამაო ჩვენოს ლოცვაში უფალს ვევედრებით და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა. წმინდანები კი ევედრებიან, ღმერთო, განსაცდელი მოგვივლინე, ხომ არ მიგვატოვეო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენით არ უნდა ჩავარდეთ განსაცდელში. გამოსაწრთობა თვით უფალი დაუშვებს ადამიანის განსაცდელში ყოფნას და თვითონვე ამოიყვანს. დიდია, რთული და ძლიერი ბერული სქემა, ხოლო უფლის საქმენი შეუცნობელი. არქიმანდრიტი გაბრიელი თავისი ცხოვრების მიწურულს მრავალს უქადაგებდა, თუ არ დაეცი, მაშ როგორ ადგები? თუ არ დამდაბლდი, როგორ ამაღლდები? მრავალი მათგანი, ვინც მამა გაბრიელის ცხოვრების ამ ეპიზოდის შესახებ იცოდა, თხოვდა ბერს აეხსნა, თუ რას ნიშნავდა მისი საქციელი, მაგრამ იგი დანანებითა და მოკლედ ეტყოდა ხოლმე. ირგვლივ უსიყვარულობამ დაისადგურა შვილო და სიძულვილი გარე მომადგეს მე ვითარცა წყალნი, მარა დღეს შემიცვეს მერდმამად დავითნი. 97 თავი. ხოლო უფალმა წყალობა მოიღო და სულის უკვდავება დამანახა. ნეტავი ახლა ბათუმში ჩამიყვანა, ვიცი ის ხატი სად არის ჩაფლული. თუ მაინც დაჟინებით ითხოვდნენ, მოეთხრო მათთვის სინამდვილეში რა მოხდა, იგი კიდევ უფრო მოკლედ და კატეგორიულად პასუხობდა. ღვთისაგან იყო. ბათუმიდან ჩამოსული გაბრიელ ბერი სიონს დაუბრუნდა. მისი შინაგანი სულიერი მდგომარეობა ერში ყოფნისაგან განრიდებით
ამას სოფლისაგან მოშორებითა და ბერული ცხოვრებისაგან ტოლვით იყო გამსჭვალული. ამიტომ სიონში მცირე ყოფნის შემდეგ ბეთანიაში გაგზავნეს. ჩემო საყვარელო მეგობრებო, ამ უწმიდესი ადგილიდან ძნელია ამ მოთხრობის შეწყვეტა, მაგრამ ჩვენი გადაცემების დრო მოითხოვს, რომ დღევანდელ დღეს დროებით დავემშვიდობოთ ამ ტკბილ ნაუბარს მამა გაბრიელის ცხოვრების შესახებ და შემდგომ გადაცემაში უკეთ უფალინებებს ვიქნებით ცოცხლებით და მოგვემართება ხელი თქვენის ლოცვით, ჩვენ გავაგრძელებთ მამა გაბრიელის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, მის კითხვას და გადმოცემას. მადლობა უფალს, მადლობა ღირს მამა გაბრიელს, რომ ღირსი გავხადა მის მიერ აგებულ ეკლესიაში. წარმომეთქვა ორიოდეს სიტყვა და წამეკითხა მისი ეს დიდებული წიგნი. და გმადლობ თქვენს საყვარელო ტელემაყურებლებო, ჩვენო საყვარელო დანო და ძმანო, მამანო და დედანო და პატარა ბავშვებო.